მეგობრებო, აგერ ჩვენ წარმოდგენილი ხო ჩვენი გურამი. მეგობრებო, აპერიტივად მინდა გაგიშვათ რა ნაზად და მშვენივრად იქცევა ამერიკული პოლიცია, როდესაც ქალ მისთვის მიუღება, ანუ იმ ქალს აკავებს, რომელიც მისი აზრით კანონს არღვევს. ძალიან საინტერესო ვიდეოა ჩვენს დღევანდელ. იმ ვიდეოს გაშუას აპირებ, რომელიც მე მგონია, მათ კანონს არღვევს კი არა, მისი მისამართით არა კეთილის მოსურნედ მოეშუღება. ჩორტიოსნაირად არა კეთილის მოსურნედ თუ მან ჩათვალა ეგრე რა. კამა გავუშვით. და არის თუ არა ეს ვაზარი. არის თუ არა ეს ვაზარი. მადლობა. მეგობრებო, აი ასეთ სიტუაციაში სავსებით შესაძლებელია, რომ ადამიანი უბრალოდ მოკვდეს. რა ვიქისერ ჩაულეწოს. აქ ხერხემალი გადაუდგა. მე მახსოვს ის რო არის UFC-ს ძალიან ცნობილი ჯგუფი ემილიანენკოს რო აგდებენ რა, კისრი, ზუსტად ეგეთი გდება გაუკეთა. მე რა მაინტერესებს ძე? პროსტა ის ემილიანენკო. ეს დედა აფეთქებული ბოლიში რა. მიდიხარ, მონას უწოდებ, თვალებში ჩხაპნი. ეჯიკავე. ესური იმას რა ქვია? ეგ ეხლა, მანამდე ესური იმას მონოტოვის კოქტეილს და მანამდე ასე ფერვერკს მე ძიმე საგას ქვას ძალოვან სტრუქტურებში ლაპარაკობდნენ რომ რაღაცა ხელნაკეთი ხის პისტოლეტები ქონდა ლურსმებს და იმებს ისროდნენ ცალკე ხლაპუშკები მოლოტოვები ანუ პიროტექნიკა შეულებრივი ახლა პროსტა არ ერქვა იარაღი ეხა ის არ ქონიათ ჰეკლერ კოხები და რაღაცები წარმომიდგენია სხვა კი არაფერია დემოკრატიის შუქურა ამერიკაში აი ეს ადამიანს რომელიც მიეშურება უბრალოდ პოლიციისგან და ის ჩათვლის რომ ეს მისთვის უსაფრთხო არ არის რას იზავს და მე წარმოგიდგენია ის ფერვერკის მანქანა რომ მიუშვირა ვიღაცამ იმას ესროდნენ და მოკლავდნენ ჩვეულებრივ რა თქმა უნდა მაგრამ შენ წარმოგიდგენ ახლა მსგავსი ვიდეო რო გავრცელდეს ქართველ პოლიციელი რომ ესე აკავებს დებას უკეთებს მით უმეტეს ხალხს ხო აი ის საკაც უკი რო არის მე დღეს ეხაც არ შემოძდა გადაჭრის, მაგრამ მე მგონი გოგოა. ის რომელი აკაცუკი? პატარა დიდი ხანი რომ გოგო არის. სოციალში რომ მიდის ის რომ თენგო არის თუ თათია ყოიც. შენ მაგ იმას ამბობ. ხო, ეგ სასამართლოს ვიდეო ნახე იწიოდა რა. ხო, და ის გამოხატეს რა ყველასი გაიგეთებინა ბიჭო. შენ ხო ხვდები რომ კალიბრს მერე გამოხმაურების ისტორია. და რა, ფეხები უნდა დაიქრო. რო აი მოკლეს. მოდი გავუშვათ გუბაზე. მართლაც მაინც ვიყოთ ახლა მართავს თუ არ ვიტყვით, ტყუილ მაინც არ ვთქვათ რა. ვაყვივით. ის რაც დაემართა ამ ქვეყანას, ეს არის ყველა ჩვენთაგანის ბრალი. ყველა აქ გარჩევა არ არის ახლა. გუბაში რა, მოგვატყობეს, ხელისუფლების ბრალია. შენ ხერფლიوار. ეს ხელისუფლება ჩვენ მოვიყვანეთ ყველამ ერთად. აუ მოგვატყუეს მაკარ, მოგვატყუეს. სხვა შორის გუბაზის ეს ხელისუფლება ჩვენ მოვიყვანეთ ყველამ ერთად მახსოვს. გუბაზი როცა ლაპარაკობდა 2012 წლის ტრიუმფალურ გამარჯვებაზე, ოღონდ ლაპარაკობდა რომ ასამბობთ ფორუმმა იმხელა როლი ითამაშა, მაგრამ არ იქნებოდა. ჩვენ რომ არ და გამარჯვებაო. მე ძალიან კარგად მახსოვს ხესთან გუბა სანიკიძე ერთი სოფლის მაცხოვრებელ ხანშესულ კაცს ბიძიეობით რო ელაპარაკება. მე მომიძია, ბიძინა მუხავაგე. ხო. და ეს ანუ ადამიანი მიხედა ასეთი სისქისა, ხო? არის საოცრად ელასტიური. სხვა შორის ესეთი ტრუკები არსებობს, კალვენში თქვავდა ეგეთი ტიპი და ზოგადად კლიპებში იყენებენ მომსუქნო ადამიანებს, რომელსაც ზედმეტი წონა აქვს. ოღონდ რომლებიც საოცრად ელასტიურები არიან და კარგად ცეკვავენ რა და მართლაც სანახაობაა. ბეჰემოტის ბალეტის პონჩი გუბაზე გამკეთებელია. კი, აი ფეკალიების კასრი რომ ცეკვავდეს ბალეტს. შინაარსში როგორ შედიხართ ანუ პირველივე კადრი. ხო, არა მეც ვეღარ კადრი რომ დააბრუნოთ. დააბრუნო. я ბაყვები გავგაცდა. ვეღარ შინაარსში. აი, კიდე ბაკოჩა გაუშვა. ბაატა ბურჭულაზე არა. ბაატა ბურჭულაზე კი. მე ერთ პრობლემას გეტყვით, მეგობრებო. დედა მომიკვდეს, ეს არის სერიოზული პრობლემა. ქვეყანაში არაფერი არ ხდება. ხდება, უბრალოდ რაღაცები ხდება, მაგრამ ხდება ის, რაც ხდებოდა უახლოესი 6 თვის მანძილზე. და ჩვენ, რომელსაც გვაქვს პრეტენზია რაღაც სერიოზული ან არასერიოზული, მაგრამ ანალიზი და კომენტარები გავაკეთოთ, გვიწევს აი ესეთი ანგლობა, კალამბურები, დაცინვა ფორმაზე, გარეგნობაზე,
აუ ამას არც მოусმენ და სოციალურ ჰაბიტუსზე კი ბატონო რა გარეგნობაზე ამიტომ ამბობ რომ ბაატა პურჭულაზე აი всё დამთავრდა და სწორია გაუშვათ არა არ გაუშვათ აი ხედავ თინა ბოკუჩავა იმიტომ გაუშვათ რომ მიშამ ხო დაწერა თინა ბოკუჩავა ხო ის არის ლევან ხაბეიშვილის დააპდეიტებული ვერსია ანუ ის არის ვინ აგდებს ხაბეიშვილი არის Windows 98 და ეს XP რა არა ხაბეიშვილი არის ხალხი ელექტრონიკა ეგეთი პირველი კომპიუტერი ბაბინებზე მაშინ ეს Pentium 2-ია ნუ რა მაიცა ვინ აგდებს ეგ არის ძალიან საინტერესო არ ვიცი გავარჩიოთ მე რა ხო თუ შეიძლება ერთი მეოთხე წელია ციხეშიზის თავარი გამწევი ძალა ასე ვთქვათ და თავარი ვიზიონერი იმ ევროპული პოლიტიკის რასაც იმ დროინდელი ხელისუფლება ატარებდა პრეზიდენტი სააკაშვილის სახით და სხვაც აკრძალვით გვემუქრებიან და გვიჭერენ და გვევნიან 13 წელია ხო და ზოგიერთი ოპოზიციონერი არ ვიცი შეიძლება ხალებშიც უნდა ჩავსვათ ბედავს და ენა უბრუნდება და ჩვენ ქართულ ოცნებას გვადარებ აი მოკლედ ბიჭო ახალი iPhone-ი უნდა რატო მომივიდა ეგ აზრი არ ვიცი ეხლა მაგრამ რა შუაში თქვენ თუ გაქვთ ნახი მიშას ინტერვიუ ნანუკასთან როგორ ააშენა ბათუმი ეგ რასაც ამბობს არის დასაჭერი საქმე აი ყველგანი ქნახეო ის იქნახე ეს ექნახე ჩამოვიტანე ის იქნახე ანუ დასაჭერი საქმე ხო ანუ ურბანისტიკული მიმართულებით ეს არის საციხო საქმე რა ოღონდ ხება სიამაყე მოსაკლავი და ტიპს ეგეც წარმოდგენა ქონდა ესეთი ვიზიონერი იყო ევროპის საბავშვო ბავშვი კი სხვადასხვა ეს ლეგოს რომ იცე მე პლასმასის კუბიკებს მე კიდე სხვა რაღაცას აწყობს და რომ დაალაგებს უწესრიგოდ კი ბატონო მართინო ბოკუჩავას რო სახელმწიფო ბიუჯეტის ფულით iPhone-ი უყიდა მაგას რატო არ ხსენებ ისო ჭირდებოდა ტელეფონი მომდა და ხო და მე მაგას მომბრო ეხა ახალი აპდეიტის მოლოდინში არ თქო თინა მიშაზე უნდა თქვენ იცით ვინ არის ნოდარ ჩაჭანიძე არა ნოდარ ჩაჭანიძე არის შეუმდგარი კავენშიკი რომელიც გაშვებაც რა თქმა უნდა ხშირად არგის მაგრამ ქრისტეს აღდგომას ადარებს რაღაცას და კრეხელობა რა თქმა უნდა მაგრამ ხო არ გაუშვათ რა დონეზე დაეშკნო ჩემი შემოთავაზება თუ არ მოგწონება არასოდეს აღარ გაუშვათ ნოდარ ჩაჭანიძე გავიგოთ აბა ვინა აგეზიანებულიც რომ ქრისტეს აღდგომა ამ შენობაში სასამართლოში უჭირს იმიტომ რომ ეს ხალხი არ იქცევა არც ქრისტიანულად ეს ხალხი არ იქცევა არც ქართულად ეს ხალხი იჭერს უდანაშაულ ადამიანებს და ძალიან კარგად იცის აქ ძალიან ბევრი მაგრამ ეს ის ტიპია ხოთან ახალში რო შევიდა ყველა პარტიაში რო იყო თავი თეატრები მე ის მინდა მეგობრებო რომ ქრისტეს აღდგომა ამ სასამართლოში უჭირს ანუ ეს როგორ გავიგოთ? ანუ ეს რა არის? ეს რაღაც სერიოზული საბოლოოდ ხო ესე ალაგებენ რომ ქრისტიანები ესენი არიან, ჭეშმარიტ ქრისტიანები ესენი არიან. როგორ არის სასამართლო სინათლის მხარეს ესენი არიან, კეთილები ესენი არიან, ეთიკური და მორალის მატარებლები ესენი, მაღალზნეობრივები ესენი ჩვენ მეგობრო, დიდი ბოდიში, მე შინარში არ შევდივარ, მაგრამ შეიძლება ქრისტეს აღდგომა არ არის დამოკიდებული სასამართლოს ხარისზე, თორე კეისარს რო სასამართლო ქონდა სასარელი და სინედრიონზე რო წარადგინეს და ყველაფერი რო დააბრალეს უფალს განკაცებულს მასეთი უნდა რა შუაშია სასამართლო ანუ ქრისტე აღსდგა საშინელი უსამართლო სასამართლოს დროსაც მართა ვერ ხვდები ანუ რის თქმა უნდა ანუ შეიძლება აი ჩლენო რა არა აი როგორ არის თქვენ ყოველთვის ჯობნით იმაში რომ მე შევდივარ განხილვაში და თქვენ კიდე აი მას იტყვით და დაამთავრეთ კი მართლა აბა ვინ არის ხა ეს არა სასამართლოში რა თუ უნდა აღსდგეს ქრისტე სად არის? შორეს პოსკონია ბიჭი არ გვინდა. კი ბატონო, თაზო დათუნაშვილი და იდიოტობას ამბობს. თაზუნაშვილი. რას ამბობს დაახლოებით? ბაატა პურჭულა. ხო, მაგრამ ჩვეულებრივი ბანანი შეგიძლიათ ერთ გადაცემაში მაინც გავაგებინოთ. ვინ ჯანდაბა ეს თაზო დათუნაშვილი? ლელოელი რო არის ხო და ბევრჯერ გინახავ შენ და ლელოშია. სხვათა შორის მე რას წარმოადგენს? ანუ უკვე ლელოში არის გეგელია. ლელოში რო არის უკვე რაღაცა ლელოში არის გეგელია. არა მე საიდან დამამახსოვრდა რატო არის იქ თაზო დათუნაშვილი როცა არა რატო ბაბუაძე არსებობს რატო დამამახსოვრდა ირაკლი კობახიძემ თქვა რომ თაზო დათუნაშვილი თუ დათო თაზუნაშვილი სწორი უთქვა ხო და იმის მერე დამამახსოვრდა რა ხო და ვინ ჯანდაბა აი ეგ არის ახალი დანამატი ახალი დათო თაზუნაშვილი რა დათო თაზუნაშვილებითა სავსე ის თაზო არის დათო თაზუნაშვილი ანუ ბაბუაძე რო ყავს გრიგოლ გეგელია და ის კუპრავა
თაზო დათუნაშულს რაღაცო იმატე. დათო თაზო. თაზუნაშულს რაღაცო იმატე. თაზო. შენ პრობლემა გაქვს რა იცი რომ ძალიან დიდხანს ვერ იმას. აბა რომელია დათო თაზუნაშვილი თუ თაზო? აბა რომელია მიწის ფერი სახე რო აქვს. მიწის ფერი შენ რო იმას ეძახი რა ქვია. ეგრე რატო მე უთხარ? ვიცი. ერთი წელი ვერ იმახსოვრე. მოიცა მე ის მეგონა შენ რო ბრიგადირს თუ იმას ეგ სამუშია. ბრიგადირი არა დისპეჩერი. ვაფშე. რა შუაშია ბრიგადირი, დისპეჩერი, როგორ? ისე ბრიგადირს უფრო გავს. არა, სამუშია. კი, ბრიგადირი ზუსტად. ბრიგადირის არ ვიცი, არ მგონია. კედი დევდარიანი დედაზე გაუშვება. დედაზე დედა რომ უნდა გიყვარდეს ამაზე გადაცემა რომ გავაკეთოთ სირცხვილი არ არის და სამშობლო რომ უნდა გიყვარდეს გადაცემაში ამაზე რატო უნდა ვილაპარაკოთ ჩვენ როცა გეგმავდით რაღაცას საუბარს ხოლმე ერთმანეთთან რომ გქონდეს ასეთი გადაცემა თავის დროზე დიდი ხნით გვეგონა რომ რაც საკამათოა იმაზე ლაპარაკია საინტერესო ახლა სამი ადამიანი ვსხედვართ და ვამტკიცებთ რომ საქართველო უნდა გიყვარდეს რომ რუსეთი ოკუპანტია რომ დასავლეთი ჯუზეც ამ გადაცემაში რა მაინტერესებს რომ არ გამოდიოდა რადგან მხოლოდ ჩვენგან ესმით ჩვენგან ნახულობს ამ ვიდეოს მოსახლეობა ანუ მაინც ვერ გამოდიოდა კაი გადაცემა ჩვენ კარგად არ ვაწოდებთ ხო ჩვენ ჩეხავ ანუ აზრს აწყვეტი ჩვენი ინტერპრეტაციით უშვებ და არა ის როგორც ისინი ანუ მთელი თავიანთი მოღვაწეობა ჩემი ცოლის დაკარებშიც ბუღა ჩემი ცოლის დაკარებშიც ებრძოდნენ საქართველოს დედა რო უნდა გიყვარდეს იმას და ტრადიციებს რაც გასაგებია კონტრკულტურის წარმომადგენლები იყვნენ და რატო გაუკვირდათ რომ კი ეხა ბევრი უნდა აი ილაპარაკო ბაჩო მახსენდა რომ საბაბუაძე როცა კავსო გრიგოლ გეგელიაც აქ ოლსტარია უკვე რა უკვე არის დაჟე გიგაბოკერია ვინ არის ჯერ ბუღაძე დავიწყოთ ბუღაძე კი ბატონო გრიგოლაც ყავს და საბაც всё გადასარევი დავით მინდი მე სუბეულებია რომ რაღაცა უფრო კრიტიკულად თუ ვიდეს მოუწოდებ პირიქით ადამიანის ფსიქოლოგია ისეთია რომ იკუმშება და მე ნაჭუჭი იკეტება და ამ ფსიქოლოგიზმი კიდე ფსიქოლოგიზმის დრო აღარ არის სვამას ლაპარაკობთ ჩვენ რა განწყობაზე ვართ კარქასიაზე ვართ თუ ხასიაზე ვართ ისტორიას ეს არ აინტერესებს ჩვენი გრძნობები მეორე ხარისხოვანია მით უმეტეს დიქტატურას არ აინტერესებს ფეხებზე კიდია დიქტატურას ჩვენ დეპრესიაში ვართ ოპტიმისტურად ვართ თუ მელანქოლიაში ვართ თუ ისა ვართ პანიკური შეტევები გვაქვს და რაღაცას ვეძებთ ესკაპისტურ გამოსავლებს. არა, აი მე სხვა რამეს გითხავთ. ამ სახე და კოსტუმი ერთი ფერი ქონდა. ამ კაცის თხრობის მანერაში არის გრძნობა რომ რაღაცა ფლიდი არის. აი ეს კაი ადამიანი რომ ბუშტს რო ჰაერი გაზდის ეგრე ლაპარაკობს. ბუშტან ვიღაცა რო აწუებს. ფლიდი არის. არა, იცი რა იგრძნობა? ისტერია იგრძნობა ძალიან სერიოზულად. როგორც ხელოვნური ჩემი აზრით, აი ფლიდია, მაგრამ ხო, ფლიდურად. ანუ როცა თავს იღიზიან. და ეგეთი არის ზუსტად გვარამია. ხო, არა, გვარამია ბევრად და როჟა. გვარამია შეიძლება თავი წაიქციოს, მაგრამ როცა იჭერდა. პოლიციამ თავი წაიქცია. არა, აი ვინ ამით თან ეს გადაწყვეტილება რომ მიიღო, აი რა იფიქრა რომ არა, ისევ ამბობ, ანუ ნახე, პრაგმატულადაც რომ დაგეგმა. რომ ისე საშინლად მოექცნენ, რომ თავის ბული წაუვიდა. თქვენი ხელიდან ხარი ვარო რა. აი კაცს რო იჭერენ, რავი, უფრო ის არის რომ ისე წავიდეს. შენ უბრალოდ ხოდით და შენ უბრალოდ წარმოგიდგენია? ისტერიკაში ჩაიგდო თავი. არ ვიცი, მე დამიჭირეს თავის დროზე ციხეში წვანაყოფი და ყოველს ქონი კრიტიკული სიტუაცია. ყველა ვარ დაჭერილი. როგორ უნდა იმსახიობო? კი, როგორ უნდა? აი მართლა წაიქციო თავი რა. რაღაცა ანუ ეს ცოდნა უნდა ამას. აბა საბაბო, აი კაცი და საბა კაცი. ბაბასუაძე. ავტოკრატიულ ძალას ჩვენ უნდა ველაპარაკოთ ძლიერის პოზიციიდან და ძლიერის პოზიციიდან საუბარი ნებისმიერ საკითხზე ხდება მაშინ, როდესაც ხელისუფლება არის წნეხის ქვეშ, როგორც გარედან, ისე შიგნიდან და ამიტომ არის აუცილებელი ორივე მიმართულებით მუშაობის გაძლიერება. გარედან წნეხი ხედავთ რომ არის სახეზე. თავარი რა თქვა რომ არა, თავარი რა თქვა რომ ეს ავტოკრატიულ ძალას თან ვერ გარკვევს დიქტატურა, ავტოკრატია, ტირანია. ხო, ესეთი ხო. თუ მოსაუბრეების ტირანია. არა, რა თქვა რომ ძლიერის პოზიციიდან. ჩინგისხაენის ტირანი. ხო, მოგონილი პოზიციიდან ველაპარაკოთ, ხო და არსებობს AI role play ჩატები. ხო. აირჩევ გინდა აბრაჰამ ლინკოლნს
გინა საბრინა კარპენტერს, ვისაც გინა იმას ელაპარაკები და დაითხრიოს ვიღაცა სათავის და ებაზროს იმ ძლიერის პოზიციას. მოდი ახლა ჩვენ აქამდე ხო ჩმორები და ქვეშაფციები კი ეხა ვარ ხა უცებ ვერაგულად გადაწყვეტ და всё ძლიერები ვარ აქამდე არ ვიყავით ეხა გადავწყვიტად და ძლიერის პოზიციაზე გადავწყვიტე რომ ეხა ვარ სოფლის საუკეთესო ფეხბურთელი ქართულ გენიალურ მულტფილმს მინდა დაუბრუნდე მე ვარ თაგვზე მულტფილმი რომელიც ჯერ კატა გახდება, მერე ძარი და მერე ლომი. მაინც თაგვიდან. მოდი ახლა მეორე კაცი გავუშვათ, უკვე მართლა ძლიერი გრიგოლ გეგელია. აი გრიგოლ გეგელია ჩვენ უკვე ნეპოტისტურად ვექცევთ რა. კი, იმიტომ ჩვენიანია. და კი ბატონო და არ არის ყოველთვის კარგი ვიდეოები. ანუ ბიჭო რო ჩანს გრიგოლი, უკვე ყველაფერი კაია. ანუ როცა ვიდეოში პაიკრობის მუღამს გიჩენს რა. კი. ანუ აი ღირსეული მეტოქი არა პაიკრობის. თან ძლიერია. გავუშვა მართლაც რომ იცლიერი. ძალიან კარგი და ბევრი წარმატება ქონდა საერთაშორისო ველზე, როგორც საზოგადოებამ იცის და პრიმერი გაქცევა ახალ ფორმატშიც, სადაც ბევრი ოპოზიციური სუბიექტია გაერთიანებული ქალბატონ პრეზიდენტთან ერთად, კიდევ უფრო ძლიერი და ერთიანი, უფრო კონსოლიდირებული ფორმატი შეიქმნება საერთაშორისო თანამშრომლობისა იმისათვის, რომ ჩვენი პროტესტის ხმა დაცული ეს არის სიტყვების რახარული. მე ეხლა წავალ და ავიღებ ფასკუნს და გავუკეთებ ფასკუნს მარტორკას და მარტორკა მოვა მერე და გადახტება დაახლოებით ეგეთი აღმანაპირში გახსოვს ფილმში ბავშვი წაიბოს რო გაყნოსავენ და ჟირა მე რო ელანდებათ ანუ მაგდომარეობაში ბრინკა ეგ არის ჩვეულებრივი ბრინკა რა ჩვეულებრივი ბრინკა რა ეგ არის ბრინკების პარტია რომელშიც ჯაკოსკი ბრინკაა რა აი ესეთი შეიძლება ესეთი ლიტერატურული ალუზია ვიხმარო რა ჯაკოსკი ბრინკაა კი ბატონო მოდი გავუშვათ აი ბადრი ჯაფარიძე კაკა სამპარტიის სლიფი ბადრი შეთანხმება ახალ არჩევნებთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვათ ეს უნდა გააცნობიეროს ქართული ოცნების დამფუძნებელ რომელიც არის ერთ-ერთი ადამიანი რომელიც ამ გადაწყვეტილებას იღებს არაპირებენ წამოსვლას და ეგ არის მთავარი უნდა არა როგორ დააპირებენ ეს შეთანხმება მოხდება როცა დააპირებენ ის უკვე შეთანხმება მოხდება ანუ დაპირება ახლა არ არის ეს პარტია რომელიც ეს არის სხვა გზა ეს არის რომ ჩვენ ესე იგი უნდა მივახციოთ შეთანხმებას რომ კი არ უნდა გადავაყირავოთ ესენი კი არ უნდა გადავატრიალოთ და რევოლუცია კი არ უნდა მოვახდინოთ არამედ ჩვენ უნდა მივახციოთ სხვათა შორის რუსმა ბრანკერებმა დაურეკეს ორ რევოლუციონერს კამოს და ორივე კამოა პრინციპში რასაც ეგენი ჭამენ კამო ჭამდა იმას მაგრამ სახელები ჰქვიათ სხვა ერთს ჰქვია სალომე ზურაბიშვილი მეორეს ჰქვია უჩა ნანუაშვილი დაურეკეს და ისაუბრეს და რა არის აქ მნიშვნელოვანი ჩვენ გავიგეთ რომ სალომე ძალიან კარგად იცის და აღარც მალავს რომ აქვს სია ვისმა დაეხმაროს ამ შემთხვევაში დაუშვებ კასპაროვზე იყო ლაპარაკი მაგრამ გასაგებია გლობალური ზაპადი და უჩანანოაშვილმა საერთოდ გაგვაოცა რომელს თქვა რომ მას რეზერვში ყავს შეერაღებული პირები რომლებიც მუშაობენ სხვადასხვა დაცვით ორგანიზაციებში ეს იყო ძალიან საინტერესო და შემდეგ მიაქციეთ თუ არა ყურადღება რაზე შეუკიკინეს რაზე ხოს ბოლომდე უჩა ნანუაშვილს უთხრა კასპაროვმა ეგრეთ წოდებულმა რომ $500,000 მაქვს ამან გაუგზავნა 30 პროექტი მოგვაბეზრა თავიო გაუგზავნა და აჩვენებენ ამას გაუგზავნა წერილები მეილები და მეცაც გეტყვი კასპაროვის ოფისში ჩავიდა ნიუ-იორკში ფულის სუნი იქ რა მე მგონი იქ მივხვდა სავარაუდოდ რომ ფრანკის ქვეშ აღმოჩნდა რა აი უჩა ნანუაშვილი უჩა ნანუაშვილი არის ადამიანი რომელსაც ვერ ზომბია თუ ნამდვილი ადამიანი ძალიან რთულად შეიძლება გაარჩიოს მაგას ერქვა ბიჭო სახალხო დამცველი მართლა ეგეც რა კაი დაწყებული პოსტი იყო სოზარის მე მგონი ნორმალური არავიდან ყოფილა ლევან თუცკირიძე რომ მე მესმის ეს რომ ესე ზოგადად აკრიტიკებენ ოპოზიციას მაგრამ ჩემი აზრით განსხვავებული ცოტა მეტი მისი ჭირდება ხო ეხა ვიღაცას მეტი შეუძლია და მეტი უნდა მოეთხოვოს და ასე შემდეგ ხო ამიტომ ალბათ განსხვავებები ანუ თქვენი შესაძლებლობის ფარგლებში აკეთებთ მაქსიმუმს შესაძლებლობების ფარგლებში ვაკეთებთ ყველაფერს ჩემი აზრით ანუ ვართ პროტესტში თითქმის ყველგან სადაც ეს პროტესტი ამაში მითხარდეს ხოლელოა ძლიერი საქართველოს კოალიციაში შედის ელისთან დოლიძესთან და ასე შემდეგ
შენ კაც გამოვიდა და იკვლება რომ აკრიტიკებენო. ვინა ეს ვინ უნდა გაკრიტიკ, ვის რაში უნდა ამის გაკრიტიკება, ვის რაში უნდა ბიჭო. ბიჭო, სერიოზული ეგზისტენციური პრობლემა მაქვს მეგობრებო. სერიოზული ეგზისტენციური პრობლემა, რომ ადამიანები გამოდიან ვიღაცეები არასებულზე არასებულ ამაზე გიგელი არჯობია. მე გაგვიკვირდება გიგეგელიას რატო უშვებთ ხშირად. ჩვენ გიგაბოკერია მახსენებს. აი ბოკერსონ მანდელა, მინდი. ბიჭო დღესაც პირდაპირ ამოხეთქა რომ ჩვენ იმ წერის წარმატება უნდათ, ანუ რაც საქართველოს ვინც არ უნდა იყოს თავრობაში საქართველოს საფრთხე არის თუ მოღალატე არ ახარ. და ამის ნაცვლად თავრობის პროპაგანდის მიერ შემოგდებული თემა თვითმმართველობის ხო და ნათელია ხო მათ რატო უნდათ ჩვენთან მათი სამთავრობო პროპაგანდის არხები რეკავდნენ ყოველდღიურად და გვეკითხეთ რატო? იმიტომ რომ უნდათ რომ ეს იყოს თემა, რომ უკვე შეგაგუონ რომ სხვა ამოცანები მიღწეული ვერ იქნება და მოდი ახლა ამაზე იკამათეთ. და იმის მაგალითად რომ ამაზე ეს შეფასება გაგვიკეთებინა რომ ამაშვებიან და ლეგიტიმურად გადაგვეგდო ოპოზიციურ მედიამ და პოლიტიკური კლასის ნაწილმა ეს აიტაცა და აქცია დროშად და დაპირისპირების საგნად საპროტესტო საზოგადოების შიგნით. ძალიან უინტერესო კაცი არის და სულ იმის ტკიცებაში რატო არის რომ თვითონ არის სხვაზე ჭკვია. არა, ნუ რამიშვილმა პირდაპირ ამოხეთქა რომ ჩვენი მტრის წარმატება უნდა და მე განმარტე ვისაც ეს მართლა აღელვებს რატო მინდოდა და ეს არის მაგრამ ყველა ვიცით რატომაც გინდოდა. კი ბატონო. человек русской культуры. იბრძოდა რუსულ არმიაში, ხო? ამ ომშიც იყავი წარსულში. NKVD-ში ვიყავი. ელისაშვილს ესროლა. არა, ოქროაშვილი და ელისაშვილი აქეთ შეალა იყო. არ იცი. მე ვიყავი ზურგში. და ვებრძოდი ლიბერალებს. იქ რუს პატრიოტებს, რომლებიც იბრძოდნენ რუსული არმიის წინააღმდეგ. და მათ ტანჯავდი. ხო, დღეს იყო ძალიან მაგარი პოსტი დოქტორ პოსტების გვერდზე ჩერგო მიაყარა რაღაც 1 საათში 10 პოსტი. ხო, მართლა რაღაც დაევა. ჩერგო ეშუნა აზვერინი იტალია. კანიევესტია მარტა. აზვერინი იცი საიდან არის? ესე ძალიან კარგი მულტფილმი იყო, ლეოპოლდ. კოტ ლეოპოლდ. ლეოპოლდ პოდეტრუს და კეთილი კატა რა და მოდიან და ვიღაცები მაგრა უტრაკებენ, აბულინგებენ საშინო და იმას დაალევინებს ექიმი აზვერინს ტაბლეტებს რა და ცემს იმათ რა. ესეთ ტაბლეტები კატა ლეოპოლდია. ხო, ნუ სტიმულატორი. აზვერინ რა. კარგი, მოდი სალომე სამონდაშვილი გავუშვით. აქ მათ გაცვლავთ გამძლეობაზე საზოგადოების საზოგადოება უნდა აჩვენოს გამძლეობა, მედეგობა და ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია, არ ვიცი, მე მაინც მგონია, რომ ჩვენ უნდა რაღაცა შევთანხმდეთ, ჩვენ რაც გვაკლია ამ წინააღმდეგობაში ალბათ ორგანიზებულობა არის, ხო, იმიტომ რომ აი მათ შორის როდესაც აქცია უცებ ცხადდება, რომ დღეს სადღაც ვიკრიბებით 12 საათზე და იქ ცოტა ადამიანია, იქ უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს მე დაკავების და იმის ამიტომ ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა შევძინოთ მეტი ორგანიზებულობა და მეტი ძალა პროტესტს, მათ შორის 26 მაისი მოდის და 26 მაისი მოდის. 26 მაისი სხვა შეიძლება ძალიან საინტერესოა. 26 მაისი საუბარი აი ჩვენ მოახდენთ ოკუპირებას, აი ამ ალბათ 1000 კაცს მოიყვანენ და მოახდენთ ოკუპირებას იმ ადგილის და რატომაც გონიათ რომ დაუშვათ ეს ხელისუფლება გავს რამეთი მიშას ხელისუფლებას, რომელსაც სტრატეგიული შეცდომა უკვე სისასტიკე ჩაიდინა და შეცდომა დაუშვა, როდესაც დაარბია ასე ვთქვათ. არ ვიცი 26 მაისს რა მოხდება, სად ჩატარდება, რა ღონისძიება, მაგრამ 9 მაისის აღნიშვნის დღე მცხადყო რომ ჩვენი ხელისუფლება, ქართული ოცნება ძალიან პრაგმატული, არაემოციური, ჭკვიანური სვლებით გამოირჩევა და მინიმალურ არეულობასაც კი არ უშვებს იმისას, მინიმალურ შანსსაც არ უშვებს იმისას, რომ რაიმე არეულობა იყოს და პროვოკაციაზე ვინმე წარმოეყოს. ეს არის ყველაზე მაგარი. მაგალითად 9 აპრილი რომლის მიმდინარეობისას რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე პროვოკაცია იყო, თუმცა ფეის კონტროლი დააყენეს მემორიალთან და როცა ამას ხელისუფლება არ წამოიგო, ეს იყო უდიდესი გამარჯვება, ძალიან მაგარი გამარჯვება ხელისუფლების. მართლაც ეს იყო ძალიან მაგარი და ესე იქნება სულ. მეგობრებო, ჩვენ დაგვრჩა კიდევ რამდენიმე წუთი, მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო რომის პაპის აღსასრულის თემას. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი დრო არის ახლა, ვინ იქნება რომის პაპი. წინა პაპი იყო უკრაინას რუსეთის ზავის მომხრე. ტრამპმა მაგალითად პაპის თემიდან და ჩვენი პრეზიდენტი მიდის მე მგონი დაკრძალვაზე, ხო? კი, დაკრძალვაზე მიდის პრეზიდენტი. საგარეო საქმეთა მინისტრთან ერთად მიდის
და ძამშლოვანია დღეს რა დაწერა ტრამპმა თავის ქსელში. აი უკრაინაზე რო ვილაპარაკოთ, პირდაპირ თქვა ტრამპმა, მეგობრებო, აი პირდაპირ ყოველგვარი მოკიბის გარეშე თქვა, რომ ზელენსკის განცხადებას გამოეხმაურა. იცით რომ ერთი კვირის განმავლობაში ძალიან ავტორიტეტული საზოგადოებრივი მედიები წერდნენ, რომ იქნება სამი ძირითადი პირობა, ეს არის უკრაინის ნატოში არ გაწევრიანება, სანქციების მოხსნა სრული, ამერიკული სანქციების სრული მოხსნა რუსეთისგან, ცეცხლის შეწყვეტა აი ამ ხაზზე, გამყოფ ხაზზე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დე იურე აღიარება უკრაინის მიერ ყირიმის როგორც რუსეთის ტერიტორიის. გამოვარდა ზელენსკის თქმას, რომ ეს არასოდეს არ მოხდება. რადგან ტრამპმა პირდაპირ ასე უთხრა, მაშინ შენ თვითონ იომეო. რომ დაკარგე 14 წლის წინ, რატომ ერთი ტოპი არ გავარდაო. და ამაზე უკვე შეთანხმებული ვართ, რომ დე ფაქტო რუსეთი განკარგავს ყირიმსო და საშინლად არ მომწონსო პირდაპირ ღიად ილაპარაკა და ისეთი განცდა მეუფლება, რომ ჩვენი ერთ დღეს შეიძლება ეს საწოდავი უკრაინელი ხალხი აი ამ სისხლიანი კლოუნის მეთაურობით ამერიკამ დატოვოს როგორც იარაღის ისე სადაზვერვო მონაცემების გარეშე, რაც უბრალოდ დააჩქარებს რუსეთის ოკუპაციას. აი ქართული ლიბერალს მაინც ჯერა რომ უკრაინა იმართა. ქართული ლიბერალი gay friendly ჯარით შევა ხო იქ? ალბათ ეგრეა ხო? all inclusive ჯარი. ხო არა, რას აპირებენ? ბუღაძე წავა და იომებს? კი, აი ის თუ ის გენერალი რო ყავს, კი არა. ის გოგოც წავა ალბათ დღეს რო წიოდა. თუ ის ზარბაზანი სად არის კაცი ზარბაზანი რო ესროლა მთავრობის სახს? მაგით რო არ გამორჩეული. ო, აღარ დაყავთ. ამათი ჯარისკაცი სად არის? აღარ დაყავთ ეგეთერებში კაცი. აღარ დაყავთ. ხო. კაცარა ვაყავთ. ნინო ლომჯარია წავიდეს რა. წავიდეს, ხო, აბერტი all-inclusive ჯარი გააკეთე რუსები. რუსები ხო. ო, მაგით გამოცდილება გაუზიაროს რა. იგაურს და ხოცი ბიჭო ყველა დასახელდა. კვირაში ბურჯანაძე ცალიფეხით რო შედის იმაში. ევროპულ სტრუქტურებში. აშკინგილა ბურჯა. კვირაში ხდებაო, ნუ ელისაშვილი მათემატიკას არ უწყდა, შეიძლება იყოს ეგ ვიცით. აბიდუსიდან გავდენი, მაგრამ 30000 რუს ჯარისკაცი ხდება კვირაში. დღეში. ანუ კვირაში როგორ რა თქვა, იცი რომ აი რა ვიცი, აი ზღაპარშიც არ წერია. არა, საათში 30. საათში მილიონი. ხო, ბუნებრივია, ვინც ტრამპის განცხადებას უსმინა, მაშინ მან ყველაფერი გაიგო. ტრამპს აქვს თავისი პრობლემები. ტრამპი ხოჩერს აპირებს სახელმწიფო დეპარტამენტის გარდაქმნას და შემცირებას ძალიან, ანუ თუ ადრე სახელმწიფო დეპარტამენტი იყო რბილი ძალის გამტარი, ამ ფუნქციას მე მგონი მოაშორებს და უბრალოდ საგარეო საქმეთა სამინისტროდ გადააქცევს. საინტერესო პროცესები არ მოხდება. ნახოთ, მე მაინტერესებს ჰოლივუდზე როგორ მოახდენს გავლენა, ჯერჯერობით ვერანაირ გავლენას ვერ მოახდენს. ჯერჯერობით არ არის. ერთ რაღაც სერიალი ყოფილა ამერიკის პრეზიდენტზე, რომელსაც ყავს კაცია და ყავს first gentleman. ანუ კაცი ან ცოლი ან ქმარი ხო? არ მინახავს. არ შემხვედრია. ხო, ახალ გამოსულია. ან ანონსი თეთრია პრეზიდენტი თუ შავი? თეთრები არიან, მაგრამ ამშოლობა მუსულმანი შავი ხო არა? ნახოთ როგორ არის. ხათ შორის დღეს True Social-ზე ტრამპმა ახსენა რომ ბარაკ ჰუსეინ ობამა. ექსუ ეგრე მოიხსენიებს. ხო, ანუ ჩვენ გვახსოვს რომ Fox ჰქონდა პრობლემები ამასთან დაკავშირებით. ობამამ თქვა რომ ბარაკ ჰუსეინს ნუ მიწოდებთ და ეს იცით. დიდი მადლობა მეგობრებო, ძალიან საინტერესო ვისაუბრეთ და ალბათ ეს ჩემი აზრია შეიძლება თქვენ მოგწონებოდათ. და ჩვენ ერთმანეთს ხალხო ქუჩაბატია, ხალხ შეხვდებით ერთმანეთს, შემდეგ უკვე გავისვენებთ. კარგად ბრძანდებოდეთ. ყველამდე ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისთვის.